E sad je monitoring što smo radili. E sad si uvijek manjka nam je uvijek ne bao koje je zamo. Karo im zispira teritorije mi za samo še ovdje. Meti ilu ataru, da ispatarati kriminalno uverije. Kultura je sam šećam isto i koji sam odišla da tako ima reba. I sad da opće što tega legacija da ima, kada vici je apsolutno tako su ih referencija. Ali će dek, znači je treba, no, ziri tada ima to. Ami će dek, rejavor troši, ეს ავტომატურად 2018 წელს მნიშვნელოვნად გაზრდილია ფიტოსანიტარული შესაძლებლობები სახელმწიფოში. თუ ჩვენ რამდენიმე სპეცტექნიკა გვყავდა 2017 წელს, სახელმწიფო მნიშვნელოვანი დაფინანსება გამოყო 2018 წლისთვის და 100 მეტი სპეცტექნიკით აღჭურვილი ეკიპაჟი იმუშავებს მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, იმისთვის რომ ჩვენი ღონისძიებები იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი. ეს ყველა ინფორმაცია თავსიხმის შტაბში, ელექტრონულ სისტემაში ხდება გადამუშავება და მყისიერად საველე სამუშაოების დაგეგმა. ასევე ხუთი საველე შტაბი გვექნება დასავლეთ საქართველოში, რომელსაც კოორდინაციას გაუწევს უბრალოდ აბაშის მუნიციპალიტეტში განთავსებული შტაბისგან. ძალიან მნიშვნელოვანია საინფორმაციო კამპანიის ეფექტიანად ჩატარება და ამაზე არაერთჯერ გქონია საუბარი. მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ მოსახლემდე სწორად მივიდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენი ღონისძიებები, რომელსაც გეგმავთ იყოს ეფექტიანი, აქ მოიაზრება, რომ ერთის მხრივ სახელმწიფომ ჩაატაროს კონტროლის ღონისძიებები ეფექტიანად და პარალელურად მოსახლეობის ჩართულობა იყოს ძალიან აქტიური. თუ ეს ყველაფერი მოხდა, მაშინ ჩვენი შედეგები იქნება ძალიან კარგი და შედეგს მივიღებთ, მოსავალს დავიცავთ. სწორედ იმისთვის, რომ ჩვენ მოახდინოთ მოსახლეობის სრული მობილიზაცია, ჩვენ გვჭირდება აქტიური საინფორმაციო კამპანია. შარშან ფაროსანი ამ საკმაოდ დიდი პრობლემები შეგვიქმნა. წელს გაცილებით მობილიზებული ხვდებით, ლევანდე წელიწადს. ეხლა ვიმყოფებით სამეგრელოს რეგიონში, რათა უფრო მეტ კოორდინაცია გვქონდეს. მოსახლეობის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესებში. მოსახლეობის გარეშე ვერაფერს ვერ ვიზავთ. ამიტომ ესეთი შეხვედრები უკვე პერმანენტულ ხასიათს მიიღებს მაქსიმალური მობილიზებით და სწორი კოორდინაციით. ვფიქრობთ, რომ ის ზარალი, რაც შარშან მოგვაყენა ფაროსანამ, წელს მინიმალურ დონეზე დავიყვანოთ. დღეს იქნება ძალიან დიდი შეხვედრა სოფლის მწუნებულებთან. მათი აქტივობა სოფლის წუნებული ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ სოფლის მეურნეობის სოფლის წუნებულებისგან ჩვენ მივიღებთ სრულ ინფორმაციას, რა მდგომარეობა თითოეულ თემში სამეგრელო ზემოსვანეთში და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე გვეცოდინება საათ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, რომელი ტექნიკა უნდა გაუშვათ და რა თქმა უნდა ხვალინდელი და ზეგინდელ დღე იქნება სრულად დაგეგმილი. ჩვენ გადავდივართ 24 საათიან სამუშაო რეჟიმში.